საქართველოს კულტურისა და ძეგლთა დაცვის მინისტრმა გურამ მუდიშარიამ ოზურგეთში კულტურის სფეროში მომუშავე ადამიანებთან გაცნობითი ხასიათის შეხვედრა გამართა. მან კულტურის სამსახურის რაიონული ბიბლიოთეკის და თეატრის თანამშრომლებისგან რაიონში არსებული პრობლემები მოისმინა. მინისტრის თქმით, გურის რეგიონში კულტურული ცხოვრება გამოცოცხლებას ახალი წლიდან დაიწყებს და კინოთეატრ ოზურგეთისა და რაიონული ბიბლიოთეკის შენობების რეაბილიტაცია მოხდება. ოდიშარია ახალგაზრდა პედაგოგთა კავშირთან არსებულ ლიდერთა სკოლის მოსწავლეებსაც შეხვდა. მინისტრმა მის მოადგილესთან ერთად ოზურგეთში ისტორიული აბანოს ნაშთებიც მოინახულა. ნახეთ ბიბლიოთეკა, რომელიც სავალალო მდგომარეობაშია თითქმის კიდევ 1-2 წელი თუ ამას ყურადღება არ მიექცა, მაშინ შეიძლება ძალიან ბევრი რამ დავკარგოთ და ის წიგნის საცავებიც ვნახეთ, რომელსაც აუცილებლად ხელი უნდა ყველამ შევაშველოთ. ოზურგეთი ყოველთვის ასევე გამოირჩეოდა კულტურული აქტივობებით. ამ აქტივობებს ჩვენ ყველანაირად დავეხმარებით. აბანოვის კომპლექსის ნაწილი საერთოდ ამ კედლის მიღმარი დატოვებული. ეს კედელი კიდევ თავისთავად ხოგარად ფაქტურად ძეგლში ძალიან უხეშად და მძიმედ შეჭრილი. ძეგლი ითხოვს დაუყოვნებლივ ჩარევას, ანუ სასტრაფოდ უნდა გადაიხუროს, მოხდეს გადახურვა მაინც დროებითი, რესტავრატორის ჩართვით და ამას ჩვენ გავაკეთებთ.